დღეს მე და საბას გვაქვს ცოტა განსხვავებული და უცნაური ჩელენჯი, ისეთი, რომელიც აქამდე არ გაგვიკეთებია. აქ გვაქვს კონვერტები, 10 კონვერტი. და რომელიც ვის რა მოუვა, ვინც რა მოუწევს, წერია დავალებები და ის უნდა შეასრულოს მაგრამ არის ერთი პირობა. ველოსიპედებიდან არავითარ შემთხვევაში არ გადმოვალ. ყველაფერი ჩელენჯი მდგომარეობს რაში? დავალებები სრულდება ველოსიპედზე ჯდომის, ნუ მზიხარ ველოსიპედზე, არ გადმოხვალ, ისე უნდა შეასრულო ყველა უკლებრივ ყველა დავალება. როგორც იქნა მივახციეთ, 500 გამომწერზე ავედით და ვასრულეთ ყველაზე სიგიჟე ჩელენჯს, რაც კი ჩვენს არხზე ოდესმე ყოფილა. მზად ხარ? კი. და დრო ავირჩიეთ. გადავშლი კარტივით და აირჩიე, მე არ ვიცი სად რა არის, 10-ია სულ. აი. პირველი შენ აირჩიე. აი. გახსენი? რა წერია? რა წერია? შესვენება. შესვენება. ომე შესვენება მოუვიდა პირველი, მეგობრებო, შესვენება არის, აი რო დაიღლება სიარულით, შეუძლია შესვენება გამოიყენოს, როცა მას უნდა, ახლა პირველივე შესვენებას გამოიყენო, ამ წამს. არა. ამიტომ ეს შეინახე, ჩადე ჩანთაში. ეს არის ხო, კაცს ვარ ნახოთ, ო, მართალი ხარ, ხო. აი, ოპერატორი, მადლობა ამისთვის. აქ წერია შესვენება, აი, დაგვირდი. ვსო. აი ეს შეინახე და გამოიყენე, როცა შენ იქნები ან დაღლილი, ან მიტყვი რომ მინდა შესვენება. ჩადე იმ ჩანთაში. ესე იგი რა ისევ საბამ უნდა ამოიღოს, ხო, ესე გამოდის? თუ არა, არა, ჩემი ჯერია. არა, ჯერ შენი ჯერია. ხო. აი, უნდა ამოვირჩიო. ამოვირჩიე. ესა, ესა გადის ეს. აჰა. მოდი კუთხეში ძალიან ამოწეულია. ამას ავიღებ. კაი, აბა. აბა ვნახოთ რა მომივა, საინტერესოა მართლა. მიირთვი სტრიტ ფუდი, აი. სტრიტ ფუდი. ეს მიწებილი მაქვს იმაზე, იმიტომ რომ არ მოარდეს. მიირთვი სტრიტ ფუდი, ანუ ქუჩის საკვები ველოსიპედით. მოკლედ ვიწყებთ ამ ჯოჯოხეთს. ეს აღარ გვინდა. აქვე. უკვე ვიცით დავალება რას არის და დავიწყოთ. მოკლედ ვჯდებით და ვსო აღარ ჩამოდივართ სანამ არ დამთავრდება ეს ჩელენჯი. წავედით. აბა ჰე. მოკლედ, მოვედით street food-ი აქ არის. ნიკო. მოკლედ სხვა გზა მაქვს უნდა დაუძახო. უკაცრავად შეიძლება ქალბატონო. რაღაც პრობლემა გვაქვს და. მოდი შეწუხებისთვის, მაგრამ ჩელენჯი გაქვს, ვიდეოს ვიღებ და რომ მოგვაწოდოთ რამე. ხო, იყოს, ხო. რა გაქვთ? რამე ჰოთ-დოგი წამოიღეთ უბრალო. დიახ. ესე იგი შეიძლება ასე მოახერხო ადამიანმა იყიდო რამე. მოკლედ მეგობრებო, ცოტას კი ვწვალობთ, მაგრამ მე მგონი ღირს. იმიტომ ღირს, რომ სიგიჟეა და სიგიჟე ასწორებს. დანით, რომ ფულს მოგაწოდებთ და დიდი მადლობა. ბოდიში შეწუხებისთვის, მაგრამ სხვა გზა არ იყო. არა უშავს იყოს კი, დაგელოდებით. მოკლედ აი მეგობრებო, ამ ქალბატონმა პატივი დაგვდო და მოგვაწოდა გაითვალისწინა ჩვენი გაჭირვება, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. უნდა მივირთვა. მ. მაგარია. ნუ ასეთ მომენტში ნებისმიერი რამ მაგარი იქნებოდა, მაგრამ ეს მართლა კაია. Excellent. აია. შემდეგი დავალება. ერთი შესრულებულია, მივირთვი გემრიელი იყო. აირჩიე. აბა გახსენი. აქვე ადგილზე ვაკეთებ, სადაც გავჩერდებით. ოიცა. რა არის? რა ვერ წაიკითხე ბიჭო, მანახე. გახსენი ბანანი ის ცალი ხელით და შეჭამე. გახსენი ბანანი, არა, გაფრცქვენი ბანანი ცალი ხელით და შეჭამე. ანუ მიდიხარ ისე უნდა ჭამო ბანანი. ხვდები ახლა. ესეც აღარ გვინდა უკვე. აბა წავედით მარკეტში ან სადაც ბანანი იყიდება და უნდა გავფრცნოთ და შევჭამოთ. წავედით. უკაცრავად ის ვიდეოს ვიღებ სპეციალურად რაღაცა და ბეთი ცალი ბანანი რო აგვიწოლოთ რა და მომაწოდოთ. გაწი პატარა ველო. აჰა. დაჩუქებ. რა. არა, არ იყოს, იყოს. ეს სიმბოლურად მაინც. გაიხარეთ, კარგად იყავით. დიდი მადლობა. აი მეგობრებო, ბანანი შევიძინეთ. მოკლედ ამათ ცელოფანი მაინც არ უნდა. ეს მე უნდა გავაკეთო ასე, ცოცხლად. მოკლედ ეს მე ავიღე, შემეშალა, საბას უნდა აეღო, მაგრამ რადგან ესე მოხდა, გადავცემ და მან უნდა შეასრულოს ეს დავალება. დამეწიე, მოდი გადა, მოდი. აიღე, აჰა. ა ბიჭო. ეხლა ვნახოთ რას იზამს. აი. მოდი აბა. გაგვასწარი რომ დავინახოთ აბა რას აკეთებს. ვერ გახსენდი ბიჭო რა გჭირს? მეორე მხარეს, მეორე თავი გახსენდი, ქვედა მხარე, აპირი შემოატყიარა პირიქით ბანანი. მე ჭამე. გახსენდი? მიდი, მიდი. უკბიჩე. უკბიჩე. შეჭამა, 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 კი ბატონო, შეასრულე. დავაი, არ გაჩერდე, წავედით. გაგრძელე ჭამა, კაი ბიჭი ხარ, წავედით. გემრიელია? კი. პრინციპში რა გინდა, შესრულებულია შეჭამა. ისე გემოზე მივირთმევს. თავიდან კანიც გაყვა, ხო, რო გახსენდი? ხო. ეხა მე უნდა ავირჩიო ისევ. ხო ესეა, ხო? კი. ამან ჭამა ბანანი. ეხა ჩემი ჯერია. მოდი შუა ნაწილიდან ავიღოთ ესა. ნახოთ აბა რა გამოვიდა. ცოტას კი ვწვალოთ, მაგრამ ჯანდაბას. რამდენ წრეს დაარტყამ 10 წამში? მოკლედ 10 წამში უნდა დავარტყა წრე იმას კომანჩენ როს რო ეძახდნენ, ხო, რკალზე ვარ ეს ცენტრში, ქალაქში. პარკში. ნუ გადავიდეთ პარკში. არა, ეს აღარ გვინდა უკვე. всё, გათიშე? ოპა. 10 წამში ამ დროს მოვარტყამს. ერთმანეთს ასწევს. მოას. რამდენია? 23 წამი. <coughs> მოკლედ ჩავფლავდი. დავალება მაინც შესრულებულია, იმიტომ რომ 10 წამში რამდენ წრეს დავარტყამ, ეს ძალიან ისე გამოვიდა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მანძილია. აქ ძაღლი იყო და ძაღლსაც ავერიდე. მაინც შესრულებლად ითვლება, ხო ესე? კი. 23 წამი თქვით, ხო, როგორც თქვით? კი. საბა ისვენებ მე. თავის დასვენებას გაუახა მალე ვადა. აქ იმუშავა იმან, რომ ძაღლიც ცოტა დაპანიკდი, ძაღლმა არ გამომეკიდოს თქვა, ჰოვაზე ხარ, შემიშლი ხელს. და იქ მერე სანამ მე ავიღე, უკვე დრო მოუნდა. არა უშავს, მაინც ხო ვცადე რა, მთავარი ცდა არის და გაკეთება. დავალება შესრულებულად ითვლება. აბა ნახოთ შემდეგი დავალება. მოიცადე? შემდეგი შენ გიწევს, შემოკარგო. მოდი დასვენებულ ადამიანო. შენ მაინც ისვენებ. აი, ბედნიერი კაცი. ფუ. აბა ვნახო. მიდი აბა. არ ნახე კამერასთან რა არის. რა არის? გააჩერე პედლები და იგორე. გააჩერე პედლები და იგორე მშვენიერია. ანახე კამერას. ანუ რას გონს აიღებ, პედლები უნდა გააჩეროს და ამდენს გაგორდება. ჩვენ დავაკვირდეთ. მე შემიძლია ასე და გააჩერე მერე. კაი, გააჩერე ახლა. შეგიძლია მოუხვიო ან რამე ეგეთი. ბოლომდე გაქაჩი აბა. მოუხვიე ადგილზე. მოუხვი, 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 ნუ გეშინი. ემას. მიდი, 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 ბოლომდე, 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 მიდი, მიდი, არ გაჩერდი. შო, კაია. ხო, მიდი აბა. აუ, ვიცი. მიდი აბა. ჩემი ჯერია უკვე ფინიშთან ახლოს ვართ. ვნახოთ რა ხდება. იარე ნელისვლით რა არის ეს? <laughs> კარგი, ნელისვლით. აი ეს აქ ჩავაგდებ. მე აქვე დავიწყებ ადგილიდან. ჯერ უნდა გავგორდე. მოდი მე შენ გამომყევი ფეხით და ნელ-ნელა აი სანამდე წავალ. ამაზე ნელისვლით რა ვიცი. ცოტა გავიაროთ. მოდი. აუ რა მურტალია ბიჭო. მაინც ბევრი დასვენება გამოვიდა. კი, რა გვიყურებს და. აი და როგორ დაზებული ვარ. შიტ გამოვა. არ დავიჯახო. ისიც მიგორავს. აი მოსახლეობა თუ მიყვალ აბა. აი ძალიან გაიწელება ვიდეო და სისულელეა ამის გადაღება. კი მივალ, მაგრამ ასე მეც მომბეძდა უკვე ყურება კი არა, სიარული. ეგ არის რა, შესრულებულია. მოკლედ. გამარჯობა. აი იქ გავჩერდები და გავაგრძელოთ შემდეგი დავალება. ამოვიღეთ ბრუცლები, კონვერტები უფრო სწორად. საბა ნახე. ერთში. აი. რაღაც დიდი წერია მგონი. აუ? იპოვე როკ მუსიკის მოყვარული. აუ იპოვეო? როკ მუსიკის მოყვარული. ხო, შევაგდებ აქ. ვინმე უნდა იპოვო, ვისაც როკ მუსიკა უყვარს. აუ. აგერ გოგოები ზიან და შევეკითხოთ აბა. მნიშვნელობა არ აქვს, ქალი იქნება, კაცი იქნება, რა მნიშვნელობა ბიჭები ძიან და გოგოები ძიან, ეგერ აი. ესე დავკრუგოთ, წავიდეთ და ვკითხოთ. აი. წავედით. წავ გამოყევი შენ. წავედით. ხო, რა მნიშვნელობა აქვს, წადი. წადი ეგ პირდაპირ და ვინც გინდა იმას შეკითხე. წამოდი. მიდი, წადი, რა მნიშვნელობა აქვს, ბიჭო. წამოდი. მიდი, წადი. უკაცრავად. YouTube ვიდეოს ვიღებ და ეგ შეკითხვა გვაქვს ესეთი, როკს უსმენთ? როკს? ხო. კი. კი? ძირითადად რა ჯგუფი გიყვართ ყველაზე მეტად? მე მეტალი მიყვარს. აუ, შენ გაიღერე, აი. კარგია. შო, შესრულებულია. მადლობა. აუ, სულ ეს იყო? სულ ეს იყო, კი. კაი, თუ იტყვით კი, რატო არა? აი Children of Bodom მიყვარს და. ოჩა ხო გარეკი, კაი გემოვნებაა, საღო. დიდი მადლობა. წავედით. ეხლა შენი ჯერია, მიდი აირჩიე. ესა, ბესა, გადის ესა. თუ სუპერმარკეტი, აი. სუპერმარკეტი, გავხიეთ ესე რომ. კიდე სუპერმარკეტი. ჩემი ჯერია სუპერმარკეტი, წავედით სუპერმარკეტში. შევდივართ ველოსიპედით. კი, მოკლედ მოვედით მაღაზიასთან. მოკლედ დავიწყოთ, მოვედით მაღაზიასთან, შიდ ახლა ველოსიპედით ვერ შევალ, მაგრამ დავუკაკუნოთ, აბა ჰე. ასპინძელო. გაგიჩნდება? შეიძლება? შიგნით ახლა ველიკით ვერ შევალთ, ვიდეოს ვიღებ და ამიტომ თუ მოგვაწვდით, რა გვინდა გეტყვით ახლავე. სამი წყალი გვინდა რა, უბრალო წყალი, პატარა ბოთლებით. ხო გაქვთ? კი ბატონო. კი, ახლავე. აი. მოკლედ, ახლა გამოიტანებენ წყალს, თუ რაც მნიშვნელობა არ აქვს, გავიყიდეთ. გადავხდით და ნაყიდი იქნება, ხო ეგრეა? მიდი. კი, თანხას მოცემ და იმ მომენტში ხო გაატარე უკვე. გაატარე? კი, კარგია. ეს ერთი მე, ერთი შენ, ერთი კამერამენს სჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ცხელად, ხო. აი. შესრულებული. აა, მას კარგი არაფერი არ. ცივი წყალი ხო. შენ გაიხარ. ანუ დაურეკოს უნდა ვინმე მეგობარს, მნიშვნელობა არ აქვს და იმან უნდა უთხრას ჩელენჯი რა უნდა გააკეთოს. ეხა მე ვნახავ, მოიცა? ვინ მიიტანს პირველი დროშას? აი დროშა. აი ეს არის დავალება, ვინ მიიტანს პირველი დროშას. დავკუჭოთ. ანუ დროშა, მთელი ეს ვიდეო ხედავთ თუ დროშა არის გარჭობილი, ასე ვთქვათ, დამაგრებული ველოსიპედზე და ამის დანიშნულება იყო ეს. ამ დროშას დავამაგრებთ კონკრეტულ ადგილზე, წამოვალთ და პირველი ვინ მიიტანს დანიშნულების ადგილზე, ეგ არის რა. ამას მერე ბოლოს ვიჟამთ, ჯერ საბას ის გავაკეთებთ რა. ალო, ანუ ვიდეოს ვიღებთ რა, YouTube ვიდეოს და ამომივიდა ესეთი ჩელენჯი, რომ დაურეკეო მეგობარსო და გითხრას რამე დავალებაო, რომ შეასრულოო. ოღონდ ველოსიპედზე უნდა იჯდე, არ უნდა ხო, ოღონდ ველოსიპედზე უნდა ვიჯდე და არ უნდა ჩამოვიდე. გასაგებია, მაშინ 30 წამის განმავლობაში თუ შეძლე ველოსიპედზე წინა ხელები რო გაუშვა რა, ხელგაშვებული რო გაატარო. ანუ 30 წამი ხელებ გაშვებული? 30 წამი ხელებ გაშვებული ვატარო. გასაგებია, მიღებულია. კი, კაი, მადლობა. წავედით. ას გონი აიღოს ცოტა და დავაი, წავედით. არ იჩქარო ჩვენ დაგეწიოთ ბიჭო, ე? წამზომი, ხო. გავიდა? იცო და ამთავრა ბიჭო. გადავკიდია დარჩენილი. ხორჩა? მომასწრო მაიმუნმა. ეგ არის რა, მომასწრო. ხორჩა, კაია. დავდე. საღო. დავდები. მოკლედ დროშა მოვიტანე, მოვიგე. დაარტყი, ოჩახ. საბამ გაიმარჯვა, დამასწრო ნამდვილად. ოჩახ, ბრავო. ჩელენჯი შესრულებულია. ბევრი ვიწვალეთ, ბევრი დაბრკოლება გვქონდა, მაგრამ ღირდა რა. ამათ ღირდა, მართლა კარგი იყო. 500 გამომწერს ავცდით, ამისთვის დიდი მადლობა ყველა ჩვენ გამომწერს. როგორც დაპირებული იყო ჩელენჯი, რაც მოგვაფიქრდა იდეა ეს იყო, სხვა ვერაფერი ვერ მოვიფიქრეთ ნამდვილად. და მე მგონი ცუდი არ იყო. რა? არა, არ იყო ცუდი, მაგარი იყო. მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი არხი მოგზაური მამაშვილი და წინ კიდევ საინტერესო და სახალისო და კარგი კონტენტები გელოდებათ. აბა დროებით.